სალვადორი მოდება თქვენო ხელი ეწერება გრიგოლეთი ფოგოლეთის შემოვლითის საავტომობილო გზის მორაგბეთის საავტომობილო გზების დეპარტამენტის მხრიდან დოკუმენტს ხელს აწერს საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრის პირველი მოადგილე ბატონ ირაკლი ხარსელაძე ხოლო პოლატიო და მამას კომპანიის მხრიდან დოკუმენტს ხელს აწერს კომპანიის აღმასრულებელი დირექტორი ბატონი ემრე პოლა. Ladies and gentlemen, welcome to the signing ceremony. First Deputy Minister of Regional Development and Infrastructure of Georgia, Mr. Kaseladze, and the Executive Director of Polati Oil and Mapa, Mr. Emre Polat, are signing contract. Ladies and gentlemen, the document is signed. How do you want to know the document? Helmut Zerigia. ხელშეკრულებას, რომელიც ითვალისწინებს გრიგოლეთი ჩოლუკის მონაკვეთის მშენებლობას. Tenderis შედეგად გამარჯვებული კომპანია იქნა გამოვლენილი და იგი არის პოლატიოლი და მაპა, ეს არის ერთობლივი საწარმო თურქული კომპანიების ძალიან დიდი გამოცდილებით. 51 წელი უშუალოდ საგზაო ინფრასტრუქტურის მშენებლობის 1300 კილომეტრამდე გზა აშენებული თავიანთი გამოცდილების ნაწილში, 13 კილომეტრი ხიდები, 10 კილომეტრი გვირაბი, 10000 თანამშრომელზე მეტი ყავთ დასაქმებული, როგორც თურქეთში, ასევე მის ფარგლებს გარეთ. აღნიშნული კომპანია უკვე ჩართული არის ბათუმის შემოვლითი გზის მშენებლობაზე, სადაც დაახლოებით 300 ადამიანამდე უკვე არის დასაქმებული. მნიშვნელოვანია უშუალოდ ეს პროექტი, რომელიც წარმოადგენს ცნობილი, ასე ვთქვათ, პრობლემური პროექტის, სამტრედია გრიგოლეთის მონაკვეთის გაგრძელებას და ფაქტიურად მის დაკავშირებას უკვე ქობულეთის შემოვლით გზასთან და შემდგომ უკვე ბათუმის შემოვლით გზასთან. შეიძლება ითქვას, რომ ამ პროექტის განხორციელების შედეგად 110 კილომეტრი გზა 2020 წლისთვის გეგმის მიხედვით უნდა იყოს დასრულებული, რაც საშუალებას მოგცემს უკვე არგვეთადან, საიდანაც ამჟამად არის მოწყობილი 4-ზოლიანი ასფალტო ბეტონის გზა, უკვე გაგრძელდეს და მდინარე ჭოროხამდე ჩავიდეთ საფრთხოების ყველა საერთაშორისო სტანდარტის და ზომების დაცვით. Dünyanın yerler günü. Onları anmak istedim. Onları da unutmayalım istedim. Polat'ı yolu 1975 წელს დაარსდა და მსოფლიო სხვადასხვა ქვეყნებში მონაწილეობს, მათ შორის უმანი, მაროკო, აზერბაიჯანი, საქართველოს ეს მეორე პროექტი არის ჩვენი უკვე და ძალიან გახარებულები ვართ, რახან საქართველოში მეორე პროექტი უნდა შევასრულოთ და მომდევნო პროექტებშიც მინდა რომ მონაწილეობა მივიღოთ. ამასთან ერთად მინდა განაცხადო, რომ ჩვენი კომპანია ENR-ის 250 უმსხვილესი კომპანიების შორის არის დატანილი და ეს პროექტების შესრულებასთან დაკავშირებით ჩვენ დარწმუნებულები ვართ, რომ კარგად შევასრულებთ.